როგორ უნდა მოიქცეთ მშობიარობის წვერებზე? წვერები ეს არის მშობიარობის მთავარი მომენტი, როცა მაქსიმალურად უნდა იმუშაოთ, რადგან სწორედ ამაზეა დამოკიდებული ბავშვისთვის მშობიარობის შედეგი. სხვადასხვა ტკივილებისგან განსხვავებით, წვერებზე საჭიროა მართო ცუნთქვის ტექნიკით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ყურადღებით მოусმინოთ ექიმს და ბებიაქალს. ამ დროს ეცადეთ არ იყვიროთ, არ ადგეთ, არ გამოეთიშოთ მშობიარობის პროცესს. როცა დგება დრო დაძაბვის, ღრმად ჩაისუნთქეთ ცხვირით და შეიკავეთ სუნთქვა. შეიკუმშეთ ტუჩები მილივით და ნელა მოისუნთქეთ პილით, როგორც სანთის ჩაქრობისას, ამავდროულად დაძაბეთ. ყველა ეს ძალისხმევა უნდა იყოს მიმართული შორისში. ჩვეულებრივ, ერთი ტკივილის განმავლობაში ასე სამჯერ უნდა დაძაბოთ. გააკეთეთ ეს ნაზად. შესვენებებს შორის ეცადეთ დაისვენოთ და მოემზადოთ შემდეგი ტალვისთვის. მნიშვნელოვანია გახსოვდეთ, თუ ექიმი ან ბებიაქალი გეთხვით გაჩერდეთ, უნდა შეწყვიტოთ დაძაბვა. ასეთ მომენტებში შეიძლება გამოგადგეთ ხშირი ზედაპირული სუნთქვა, როგორც ძაღლივით ან მატარებელივით. ეს ამცირებს მუცვის ღრუსწმევას და გეხმარებათ უკეთ აკონტროლოთ პროცესი. გთხოვთ, არ შეგეშინდეთ ისეთი შემთხვევების, როგორიცაა უნებლიე განავლის გამოყოფა. ეს ნორმალურია. თუ შიშის გამო დაიძაბებით, შეიძლება მიიღოთ ტრავმა ან დააზიანოთ ბავშვი. როდესაც ბავშვი მშობიარობის არხებში გადის, ის აწვევა შინაგან ორგანოებს და სრულიად ნორმალურია, რომ დაძაბვისა და ბავშვის დაბადების დროს ნაწლავები ან შარდის ბუშტი დაიცალოს. არ ღირს ამის გამო შერცხვეთ, სამედიცინო პერსონალი ამას სრულიად ნორმალურად და ადეკვატურად აღიქვამს. დაიმახსოვრეთ, თქვენი მთავარი ამოცანაა, რომ ბავშვი უსაფრთხოდ გააჩინოთ. კონცენტრირდით ამაზე.